თოლკმრის ჩხუბი ბრიხს მართალი ეგონაო. იაფარულავა და ტარიელ სუარი შერიგდნენ. წყვილი ერთ-ერთ კონკურსზე გამოჩნდა. ისინი ჩვენმა კამერამ დააფიქსირა, თუმცა ცნობილმა სკანდალისტმა კომენტარზე უარი განაცხადა. მაგრამ რა საჭიროა კომენტარი, როდესაც კადრები ყველაფერზე კარგად მეტყველებს. ხელი ხელ ჩაგიდებული ია და ტარიელი. ვინ წარმოიდგენდა თუ ხელჩართული ჩხუბის ფანჯრების ლეწვისა და სოციალურ ქსელში ერთმანეთის მიმართ წაღენებული პრეტენზიების შემდეგ ია და ტარიელი კვლავ მოყვარულ წყვილს გაითამაშებდნენ. საინტერესოა ახალშექმნილი ოჯახი მართლა აღდგა თუ ფარულავამ თავისი სამსახიობო ნიჭი ხალხის გასაჩუმებლად გამოიყენა. მოგლედ, ია შოუთი გათხოვდა, შოუთი განქორწინდა და შოუთივე შერიგდა. ცოტა ხნის წინ ტარიელ სუარმა თავისი ოჯახური კონფლიქტის შესახებ ამბები Facebook-ზე გამოფინა და დაწერა, რომ იასი და მისი სტილისტის მესიჯები წაიკითხა, რომელშიც მეუღლე მას შეურაცხმყოფელი ტერმინებით მოიხსენიებდა. ასე რომ თუ კიცხულს შორის ურთიერთობა მართლა დალაგდა, სიყვარულის ყოვლისშემძლეობის შესახებ დაჯერება მოგვიწევს. ბოლო პერიოდის არანაკლები სკანდალი უკავშირდება Fashion Time-ის ამხანს მერსი სულხანიშვილს. მოდის ტენდენციებზე მოსაუბრე გოგონას რჩევების რა გითხრათ, მაგრამ საზოგადოება მისი მკერდის ზომით და ფორმით უფრო ინტერესდება. მერსიმ ეპატაჟის დოზა პროფილში გამოჩენის შემდეგ კიდევ უფრო გაზარდა და მისი მსხვერპლი ამჯერად არა ასხუდი, არამედ მარკუს მეტრეველი გახდა. მოდის ბლოგერმა მომღერალი ვნებიანი კოცნით დააჯილდოვა. ასე რომ თუ რომელიმე ღონისძიებაზე ამ უბიუსალდერო გოგონას მოჰკრავთ თვალს, იცოდეთ რამდენიმე წუთში გემრიელი შოუს მომსწრეები გახდებით. ქართულ შოუ-ბიზნესში საკმაოდ კარგად ცნობილი ქალბატონი ნინო იოსელიანი კი საცხოვრებლად მშობლიურ საქართველოს დაუბრუნდა. როგორც ცოტა ხნის წინ ინტერნეტ პორტალებმა გაახმაურეს, ივენთ მეიქერი 9-წლიანი ოჯახური ცხოვრების შემდეგ მეუღლეს გიორგი ქისტაურს დაშორდა და საცხოვრებლად ორ ვაჟთან ერთად თბილისს დაუბრუნდა. განშორების შესახებ გავრცელებულ ხმებს ნინო თავადაც ადასტურებს, რომ არ გამოდის ჯობია გადადგან აბიჯი და დაშორდე, ამბობს იოსელიანი. აი ასე გამოიყურება ყველაზე აქტუალური თბილისური ჯორები. პოპულარული, სკანდალური და ეპატაჟური ადამიანები კი გაჩერებას არ აპირებენ, ასე რომ სამომავლოდ მათ შესახებ კიდევ არაერთი საინტერესო ამბის მოსმენას შეძლებთ.